იცით რომ ბოლნისში აღმოჩნდა ასეულობით ფოტონეგატივი, რომელიც აქ მცხოვრები გერმანელების შესახებ გვიყვება ძალიან საინტერესო ამბებს. და ახლა უკვე დავიწყეთ ჩვენ ამ ფოტონეგატივების ნელ-ნელა გაშიფრვა და მინდა რომ ერთი ფოტო გაჩვენოთ, რომელიც არის ძალიან ინფორმაციული ჩემის აზრით. ეს არის მე-20 საუკუნის 20-იანი ან 30-იანი წლები და სახლის სხვენში აღმოჩნდა აი ეს ნეგატივი, რომელიც უკვე პოზიტივად გადავიტანეთ. ჩანს ქალბატონი, ახალგაზრდა ქალი, რომელიც არის სიმინდში და როგორც ვაკვირდებით, ეს არის პარაშუტისტი. გადმოხვდა პარაშუტით და არის გადაღებული მაგ დროს. ჩემი აზრით არის ეს, მინდა რომ კარგად დააკვირდეთ ამ ფოტოს. საქართველოში არც თუ ისე ბევრი ქალი მფრინავი იქნებოდა იმ პერიოდში, ხომ არ გეცნობათ და ხომ არ იცით, ვინ შეიძლება იყოს ეს პარაშუტისტი. მოკლედ, აი ესეთი საინტერესო ფოტოები ჩნდება, ძალიან საინტერესო ფოტოები ჩნდება, საინტერესო ისტორიებით და გვინდა რომ დაგვეხმაროთ აი ამ მფრინავის მოძებნაში, იდენტიფიცირებაში. ეს უნდა იყოს კიდევ ვიმეორებ მე-20 საუკუნის 20-იანი, 30-იანი წლები.